Ანუ აი საჭმელს აზის ზევიდან რა. ჩემი საჭმელი არ მოიკარო. ეხა დამშეულია და მაგიტო განსაკუთრებით, მაგრამ იღნება. ხმას შობს. შეჭამს. სამშია დიდიდან საერთოდ ჭამდა. მაგასთან ერთად მოყავს სუ. რისხებულია. მაგა საერთოდ პატრონი შეიძლება რა. რა მასაც იქნება სახში ვარ წავიყო, იმიტომ რომ თანგაბია ჩემს ზეზრელა რა. ხო. ხან შავია და. ერთი ყავს უკვე? კი. პატარა. ერთი წლისა უკვე. ჩემს ეგრე ერთი წლის ახლა. როგორია? აგო როგორ? როგორია? ნაცრისფერია რა. არა, უჯიშოა იმ მაშინ საბაც. აა, ჩემს. სადღაცა იმ მაშინ. აუ, ეს მანქანა. მე შენია რომ ერთხელ მანქანა როგორც რომ დაიჭერდეს. აი, ის ქოში ყავა ფუნგესალი. ორი იყო, გონია ამისი არა, ამისი დარო იყო, შავი. იმის დაფი იყო ორია. ერთი იყო იქით და. აი, ზო და? აი, აქ. აა. აი, იქ იყო მდარი, აი. გასული. აა, ხო, ძანგო. და გატანილი იყო. ეს მეორეც იყო, მეორეც ყოველ წავიდი, მე ერთხელ ნახე აი იქ და ასე. აქ ძალიან საყვარელი კუნტი იყო რა, მისი დედაც იყო შავი. შავთეთრი რაღაც დიდი რომ არის კატარა. ხო და მის შული ლაიკებზე იმანდა. მაგრამ ხო და თამაშობდა, თამაშობდა და შემდეგ დღეს ან უკვე მკვდარი იყო. ძალიან პატარა იყო. ეცეს გახვა რაღაცა. მე როგორც არ ფდას ნახავ, ან ვეღარ ნახავ. ძითად ვეღარ, ძითად ვეღარ ნახავ. შეიძლება სადღაც ამ მოხდა, ან რაღაცა ძაღმა შეჭამა ამ ეცე იგი. აი მაშინია რომ ეს არ მოხდეს. იმიტომ რომ ძალიან საყვარელია რა უპატარა თან. მაშინ და წაიყვანეთ. მე. თქვენ წაიყვანეთ. მე მივდივარ საერთოდ. შეხა ჩემი კატასკო წავიყვანო სადღაც ვიღაცას გამოვიყვანო. მე მივდივარ და ვეღარ ვიშოვე.
Thank you.